17 ეს რა არის? თავსის შეგრძნობ თითქოს 40 მქონდეს სიცხე. ვერ ვიტანავად რომ ვარ. საავადმყოფოში ხალხის მონახულებაც არ მიყვარს. ხო ვიცით იქ შეხვალ თუ არა. ჩვენში მაშინ რაღაც უნიგეცემო. მე რეიზულებული ხარ. ვის სანახავადაც მიყვედი მოატყო და უთხრა უკეთესად გამოიყურებიო. ჩვენი რა გამოიყურები? Ragar ferzia, namzulat uker gamoiqureba. Ara davitqubebit. Shemdeg ki matla ragats uazrobes gaizakhia. Itsi ekima mitqa rom malesaxshi gamishoblen. Ragats ara mgonia. Shemdeg tsiloben sachmeli shemokasakhon. Tetri jele da kartofilis piure. Deda mshia piure da jele gomara gaqs. Amas tu chamen kidev kargat qotlan. Zalian zalian mshia. Zalian. უკანჩავას გამჯობია мама შეუნახო. სვალება, მარცვლეული და ალერგიის აცრები. ჩვენ სახლში ყველაზე ცუდ მდგომარეობაში მაშინ აღმოჩნდებოდი, რამეს გაფუჭებულს თუ აღმოჩედი. აღმოჩენ ძალიან ცუდი დღეებია. შოკოლადი! რა არის ლუი? კიდევ გაფუჭებაც მარი? არა, ბერი გამიფუჭებია, უბრალოდ კარგი გავაღე. რა თქმა უნდა, თავისით გაფუჭდა რა. რა ხდება აქ? ლუი მაცივარი გაფუჭა. იცი, უილსონებს ერთი თვის წინ ღუმელი გაუფუჭდათ. გუშინ იენსენს ტოსტერი დაეწვა. მე რა, რამე ვერ გავიგე? მე მხოლოდ იმის თქმა მინდოდა, რომ მათ ახალი ღუმელი და ტოსტერი იყიდეს. მე კი მხოლოდ იმის თქმა მსურს, რომ ჩვენ ახალი მაცივრის ყიდას არ ვაპირებთ. ტანკში გენერალ მაკარტურთან ერთად რომ ვიჯექი მაცივარი გაფუჭდა, მაგრამ ახალი მაცივრის საღებლად კი არ წავსულ ვარ. ასე რომ, დამშვიდი. ბენდო, რა უნდა ჯამოთ? ნუ გელავ დღეს გარეთ წავალთ საჭმელად. გარეთ! Карет, карет. Там они гамурменებში დავიდეთ. ეს რესტორანში. ერთის კოხში. ოუ, ფასდაკლების კუპონი მაქვს ახალ რესტორანში. აქ წერია რომ კლიენტები 13 წლამდე, ან 55 წელზევით, 7-ის მერე, მაგრამ 11 საათამდე, ყოველი მესამე თვის მეორე კვირას, ნაკიანი წელიწადის გარდა 50%-იან ფასდაკლებას მიიღებენ. ომის ვეტერანებს არაფერი არ თქვამი. ომის ჭრილობების ხათრით ფასდაკლება არ იქნება. კიდევ ის უნდა რესტორანში წამოსვლა. ჩემთან და მამასთან ერთად. არა გმადლობთ, კარგად ვიზაუზმე. კინოში მიდივარ, პაემანი მაქვს, კარგად. მაგარი ადგილი აღიჩენია დედა. ჩვენი ოჯახის ტრაპეზი ყოველთვის განსაკუთრებული იყო. მაგჯოხებთ ფრთილად იყავი. ომში წყვეთ რომ ჩავარდი მაგნაერი ჩხირებით წეობით მაწამებდნენ. ბრიჯი თასებით იდგა, მაგრამ ჩანგლები არ იყო. სუმშიერი ვრჩებოდით. სომშიერი რა გავიმართა რომ გადარჩა? იმ დღეს აღმოაჩინე რომ мама ჩემი სხვადასხვა კერძების დიდი მწოდნე იყო. ესე იგი ჩვენ ნავიღებთ ტანგი მე-14-ეს. განგ ფაუჩიკენი. Oh, sorry. Te quedé maguitane mo go ganga gi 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 mong mogle tracharis. Ano no meriori. Me gu gai pani. Майца, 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 кешу чигени 3.50 ღირს, საკუთარი ხელით უნდა გვაჭამოთ. ქათამი кешუს გარეშე რომ შეგიკვეთოთ. ცოტას არ დაგვიკლებთ? სულ ცოტას. ნუ ნერვიულა, მე მგონი დამიტბავს. ახლა ნახოთ, ესე იგი 2 მიუმატოთ 4 უდრის. მამა, ფეხსაც მოძა წინდებს, მაგრამ გაიხი. აჰა, პუმ. პუამი სულემატება. ენდი არ დაგავიწყდეს ოფიციანტს ფული დაუმატო. ცოდოამდენი ისრომა. რა? ფული უნდა დაუმატო? მე რომ პატარა ვიყავი, ფულს ვინ უმატებდა? საკვების მოსაპოვებლად ნადირობდით. ნადირობის დროს ფული ვის უნდა აჩუქო? დედაბუნებას? თუ დედაბუნებას არ ჩუქნი ფულს, ოფიციანტს რატომ უნდა მივცე? ეს რა ქალაქი და იგი? კიდევ ერთი ანგარიში, ერთ გამაც თურა. ერთხელ უკვე გავიხადე. ლუი გერო სკოლაში დაგაგვიანდება. სკოლაში თუ დაგაგვიანდება, განათლებას ვერ მიიღებ და კარგ სამსახურს ვერ იშოვი. ჩემი ბიძაშვილი მენტენი გახსოს? სკოლაში სულ იგვიანებდა ბოლოს საბუქსირო მანქანის მძღოლი გახდა. ამაში ცუდი არაფერია, მაგრამ არ ვიცი მანქანის ქვეშ შემძრალი როგორი მუშავებ. ჭუჭყიზე ერთი შენს ლამაზხელებს გაიფუჭებ. კონგი, კონგი, ავიღე. ლუი. რა? ოი, თავი. დასმიგავს, პამიდორი ვით მაქვს. მართა პამიდორს გავხარ.
რა პამიდორი, რის პამიდორი? რა დღეში ხარ? თავს რა უქენი შეუბედურო? არამფერი არ მიქნია. რა თქმა უნდა, აბა თავისით გასიდა რა? ლოე. ჰეი, ბატონო პამიდორო. მე მგონი იქიმ ვეზერფილს ნახვა მოგვიწევს. არ მინდა, შენ ვირად ვარ. დილაობით თავი ისე რა მისიდება. ეს სინესტის ბრალია. დიდი ამბავი, ბავშ დიდი თავი აქვს, მე რა მოხდა? ჩერჩილს ამაზე გასიებული თავი ჰქონდა. ძალიან დიდი თავი, კალათბურთის ბურთის ხელა მაინც ექნებოდა, მაგრამ რა ამბები დაატრიალა. რა ამბები დაატრიალა. ჰო, ექიმის ნახვა მაინც აუცილებელია. ისეთი არაფერია. უბრალოდ მომშივდა და ალბათ მაგიდომა. ცოტა უცნაურად კი გამოვიყურებოდი, მაგრამ ჩემი მეგობრების იმედზე ვიღავე, ვიცოდი გამიგებდნენ და არ დამცინებდნენ. ე, ლუი, ტბაზე ვაპირებ წასვლას და გვინდა რომ თავი გვათხო, ფრენბურთს ვითამაშებთ. მაგრამ რეალობა სხვაგვარი აღმოჩნდა. კარგი მამშება, თუ ცენტრალური ამერიკა აქ არის, პოლარული წრესად იქნება. კრეგერი? გლობუსზე გაჩვენო თუ ლუის თავიც გამოდგება. ძალიან სანსაცილოა, კრეგ. ის ვიდა თავისა და დროზავით რომ აქვს გაძებული თავი. ცოტა დროზეხენი რა. აზრიერებს მაინც საზაფხულო თავიანი ხარ. ნუ იმთელი მსოფლიოს ტურტი დაგიდია მხარეზე. დიდი ამბავი, უინსტონ ჩერჩილს შემზადედი თავი ჰქონდა, მაგრამ ალიანსში ჩამოაყალიბა. რა ხდება? თავი დაანებეთ. ჯინი ჰარპერი ჩემი ბრწყინვალე დედოფალი. თუნდაც ხომ არა ხარ? არა, უბრალოდ საშინლად ტკივა, ვიტანჯები, გავწვალდი. ეს რა გიჭირავს, კამფეტია? კი, კამფეტია. რა მოგივიდა, ლოი? ისე არაფერს გამო დამიწყეს გამბრაზება. არა, თავზე გეკითხები, რა მოგივიდა? არ გინდა ექიმს გაესინჯო? არა, ვინდარ შემთხვევაში. ლოი, იმკორდალებენ და უკეთ გახდები. შენ რა ხუმრობ, თან ჩემი თავი ასე მომწონს კიდეც, ცოტათი გამხდარი ვჩანვარ. ალბათ გეტყინდება, როდესაც გაიგებ, რომ შენი გასიებული თავი ნორმალურ მდგომარეობას უბრუნდება. ჩაიხედე? მართლა? რა საკეთებ? ძეგს ანბანის მიხედვით ვაწყობ, რას უნდა ვაკეთებდე? მამა, რაიმე განსხვავებულს ამჩნევ? კარი რომ გააღეშუქი არა ინტო, მე მე რა? არა, ჩემზე გეუბნები. კი, ძალიან მეხმარები. მაგას ჯობია ფარანი მომინათო, იქნებ რამე ისავლო. мама ეგ მდოგვია? ძალიან მიხედრი ხარ, ეს მასივარია, გასაგებია, აქ ბევრი რამეა ისეთი, რაც შეიძლება გეცნოს. არა, შენ თუ შენ გითხარი, მეგონა მასივარს არემონტებდი. იცი რა, ამაზეც მუშაობ. რაზეც ვიცი ლუი, პატარა რომ ვიღავი და მამას მეხმარებოდი, ფარნები არ ქონდა, შუქიც კი არ იყო. სარგეს ვიჭედი რომ მზის ხივი ამერიკლა და მამაჩებს ისე ვუნათებდი. აი ასე მეხმარებოდი მამას. ეგ რონდის იყო გამოყვანულების მოხატვით რომ იყო ქართული? გამიგონე რა თქვი. ლუი ხედავ უკეთხარ? კი, მაცივარი კიდევ არ მუშაობს. ძმებს მასკებს მაცივრებზე 24 საათიანი ფასდაკლება აქვთ. ძმებს მასკებს 12 საათიანი ფასდაკლება აქვთ და 24 საათიანი. შვენიერი მოწყობილობები აქვთ. კვერცხის დასაწყობი სპეციალური თაროც. 13-ად გირიანი, ზუსტად კი არ მახსოვს, მაგრამ ეგ ძმები მასკები ძმებიც კი არ არიან. ძველი მაცივარი მშვენივრად მუშაობს, ცოტა შეკიდება, შეიძლება და ეგ არის. ზედა თაროზე 2-ოდე ხრახნია მოსაჭერი. უმოგესობა თორა. ხომბრავას არ გეხერხება, უკეთესი ვერაფერი ვაიფიქრე. ჰა? იცი, ანტიკონდენსატორიც აქვს და 4 ცილინდრიანი გაყინვის საწინააღმდეგო მოწყობილობაც. ეს მაცივარი კი არა ოცნება. ოცნება კი არა, ნამდვილი кошмария. სანდილზე რა უქნა? ნუ ნერვიულობ, კიდევ მაქვს ფასდაკლების კუპონი. გარეთ აღარ მისადინებთ. მე გავაღებ. კუპონი პიცა თქვენ შეუგეთეთ? პიცა! რა პიცა? ვა, პიცა! მაგრამ მომშიგდა ფული გადაუხადეთ ძვირფასო. უფრო ძვირი უთხარი ვიდრე ეგ პიცა ღირს. შენთვის რა მიიყიდე? ცოტა ზედმეტის მიეციენდი. რა ფული ვაჩქო? რამდენი? 18 უფრო სწორად 21, არა 26 დოლარი. აა, კი, აჰა, 26-ია. ახლა წადი აქედან. დიდი მადლობა, კარგად იყავით. აი, რა წესერი ბიჭია, შრომელი და პატიოსანი. ჩემზე ნუიდარდებ, საბედნიერო დარამშია. ლუი სკოლაში დაგაგვიანდება, სკოლაში თუ დაგაგვიანდება, წერას ვერ ისწავლი თუ წერა არ იცი, ქუჩაში საგზაო ნიშნებს ვერ იცნობ. ძია ლეონარდი გახსოვს? სული გვიანებდა სკოლაში და... კარგი, ხო, მოვდივარ. მაგრამ არ გამიბრაზდე.
Rato unda gavbras de kidev tavi gagisivda? Ara, amjenat khelebi. Kho mitsi dzia Leonardsa zidi khelebi konda. Rogors makhsos khamianma tels maugbina. Ram? Khelebze rakjis. Khamianma tels magigbina? Ekim vezerpiltan mirdivart. Ekim tan aunchinebelia? Ekneb skolashi tasloges chemnia. Eloi, ¿quieres jugar cuatro? Béisbol está más chiquita. Pero el padre es más guerrero que el otro. Dale, cargi, vamos a ver a Tashi Daugarit, Luis. Tashi Titan Daugarit, ¿me tells Tabion se rafa? No, mi chamón. Ay, cocha, ribiche. Larry, Larry Andersoni. Ekim Vezerpiltan shedit. Celtics yeti kulitagebs tsudia. Vezerpildi burs artmes mteli boidnis sigzeze garbis. Gongis mazes khosis agdebs da ujerebelia khalkhi aktuvadebulia magaria, magari. Ora, me brzolo. Tamash gare darchi. Abam na khotra khteba. Ras pikrobt. Ras pikrobda es khle burts ramagrat migabden. Shegile tasis gatabashobaze gakhvided. Nakher amkhela. Eki me unda gemekha tavi ram khelaze konda gasiebuli. Testi shedegebi movida. Chven pikrobt rom diakh allergia. Allergia. Allergia? Diakh marslovan kulturebze magalitsad brinji, curry, queen. Anu shaytot sakmeze? Gultan asia khustubida. Chota tsamlebi da gjirdeba da morchevi. Ra tsamlebi? Kholot nemsis erti chvleta isits kviashe ertkhel. Stortsna Bobby Halsuchis murtis khldeba magra marteba. Ise modi pirol nemsis akhla vegagiketeb. Nemsi akhla? Audi es khodem sia magari kimneuli khuchamatabde shedidem sia ar mekneba ugatsravat ekimo haindis golfis klubidan sastrapo gamozakheba gakt usulgaba vitsla chaizeba gvindeba modin nems orkhashi gagiteb manamde ki khuratgeba miekse rashcham bondreji choto da isvede zalien databuli chakharda imasore kholot erti patare nemsi unda gesrolo qirashe ertkhol didi araperia Maige mama. Sakvebis dit natelze alergia maqs martsloanebze. Sakvebze gaqs alergia? Asets vitsodi. Sasamartloshi muchimule. Sasamartloshi. Mis, restoranas da pincherias? Ara, deda sheni sojars. Quella perze alergia. Quella perze. Kangi. Magaze ari nerviulo. Tsoda alergia khasiats gaqi magrebs. Ai, meshemam khede. Shemam khede. Shenaze gaqs alergia. Dever, uazro sheki tmaze. Mando pchevi sa tuz, mama. Ah, pris, aba, pris, pris, va. Midi, lui, Israele. Midi, midi, gaxni, nihar, Israele. Israele, Israele. Aba, minicho, Amerikis, shertabuli shtatebis, metot khmete, prezidenti. Franklin, nebsi. Teddy, te lo quise comer, Teddy. Apa, razriaks. Lui, razriaks. Miti, lui, Israele. Eti nemsi srola orkuja shertkhel. Eti nemsi orku shertkhel. Eti shertjava orksam shertkhel. Atsi se tzneli asatani. Asatani. Miti, Israele. Мы магазинчик мы вдвоем залиан дит хазу гаджи мавлуи. Садили я гузе апа цаведит. Радгаши хат, нахти слой. Он не гини сапти на улогу немси улога гавикето. Первый та немсемс. Райго, эти чхлады чагаши на. Эт патаре немс гесли ан дейгарис. Мы омши цамеджер месролез да сул тавши. Сал сром слав. Тави сацкави мгония. Азарок немси чхлада зе амбав снуатех. Лаванек митхари, агар винер виулеп. Гомитси. Ese es ese, ajale vitaris. Amsak me serios uato na mi mjedo. Endis matzi vredi. Carga jgersara. Zurgi, zurgi. Lo ekimi, ekimi troze.
ვეტერანი დაჭრეს, ვეტერანი! Teraz a Marcpino, mis veterani, si se hacen como arriba, shopna. Ejimo, Bezerpilt. Betono Anderson, chueni, calatis, tolza, chino, tarmo, madrileli, ni jariet, kuen, naja. Zorgin, tkiva, zorgin, klas, si se mtkiva, vai, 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 zorgi. Davide, merera, didi, amabi, v humro, ptavi, se buru, sabe, dicino, humoria. Prame, mi shuele, tekimo, tore, mok, tebi. Kargi, asec, mavik, sevi, diaha, kuntis, damam, shudebel, smok, sem. Rats, ginda, tis, momec, gohot, kamiaros. Aica, malic. Nens magas ez ahiz, ditxiz zatskule zuprogaz. Ne serioz uri inek ziemtik deba, ragaz patarat skapunak biara. Katz uri nensi argaz, kualaz ez didi nensi moitanet. En xix zeu pro didi ozro bara peria, xix zheli undaz tatzo kizer xida txartxon. Eitkaz zuka nalxe, Anderson? Aba, xaru balina jeborza txaitziet. Garga indrebi, Juni. Нет, кино, мама. Расабо, месья, мама. Винь меня, ну да так и кладут. Санфачи сынар дачды. Цота друга увидес. Да нахам другур муги швебат. Гмадлот, гмадлот. Укуэ, укуэ, тесу басу грчно. Пехе бида тави тами бужда. Компания, чема брзаде бела компания. Компания, чема брзаде бела компания. Компания. Модит, модит, чема мертвы, зармаце босит, кобе хомицит. Не доверти, криало сани момца. Ха-ха, криало сани. Компания, чема брзаде бела компания. Маман чего, мы да мама, сахон бе хомер ми бюван. Рогор арабичу на окон, мама шелин цавите цакинен, а раз вина имас галагетет. Компания, чема брзаде бела компания. Компания. Пече бот кен змеп манске бисвис мушал тара. Эти агами чере да этор капиксас гашовни нет. Майц хвела пеши монаци лев тара. Ахламе мавалт. Трава арга мортот. Эй, ама стави так шигония. Эй, модит, могах марет, че ми зурги забави хомицит. От, нела, нела. Фхилат, фхилат, кедле би арда азианот. Ахали шеге билия. Карги, барим мова талот. Марча егарис, мети ля наунда, ахла, кеда цавидет. Карги на мия, мама. А, деда шен ма из даим сахура. Дедам даим сахура. От, карибис кунцу лепзе да свене ба, цо тахни туда гадав нот. Рад маунда, мама. Тарту не булива каги гепс. Луи, еким тали унда цавидет, чен сат разе? О, Энди, айс пикориотаси. Ваци вребис мепе, талан зустав эспериминдо, да? Авокадос пери, чем и сегварили пери, а? Эсэ джоб да квители мэгли, да. Радчир сам маци вас. Мерга виге, мэна пэд мерчавте. Мама. Па? Маме цияк ракени, камортэше, могалатэшэна. Дзрэли маци вари раугави. Саквал мокмэдо организация свачуге, хэдавара гэтили вар. Каргат мокце улхар. Луи, эким тэнц асаслэлэд мзадхар? Медзави панзир пасо. Шэн сахшин дарчи. Шэн яхали сата машоти гаэрте. Дарами гэмэри элли могу мзаде. Тэн карги сагварэла. Ахламэм шви дат титк миз мзадвар. Нэм смагас эдахит. Тэнчи сатфа супрокас. Мэ серьёзу ли нэц сиэм чирдэба. Рагат патарац капуна киняра. Кацу ли нэм сиара кап. Пэлазэ диди нэм си моитанет. Вау. Ахламэ. Рогони, хо. Ese es hace más que su marcha. ¿Vera perviz de ni? A baragit la manga arriba. Xenech la amag da nemska que te bulda zapatio cevri. Martla, ¿cómo dices un gamu de ni? Rat kma unda y se verogort mama xenma. Xen xis pinta bit panem si chaje de da tavit ahrevide. Y se xexin da tzhata si gigaitza. Madlot, mama. Uxenot verga uzlebdi. Nagit hra, homici zala ertomašia, a kedan rusetis pront šeutiot. Racva ise gavi gete verski vigzeni. Achal mama civar maki, siur prize bi dagua hodra. Mertzve ulis te vararis, meki ukva kvala priša manže mitnia. Slebis gano lobaši mama curat uzlebi alergii sacrebs. Skola sacasit mama curat mutovebdi matka sakete vlad. Петкова сакмао души шари бавшу вигави, маграм беври тави скеба армин да. Равици, исер тави аргами сивдес.